ეროვნული ჩემპიონატის პლეიოფისთვის გურიაში ორი მატჩი გაიმართა. Უამინდების გამო ლანჩხუთის გურიამ საჩხერელთა ჩიხურა ოზურგეთის მეგობრობაზე მიიღო და ანგარიშით 2-0 დამარცხდა. Ესე თამაში კარგად დაიწყეთ. Magram ძალიან დიდი როლი თამაშია წინა სამი თამაში ძალიან დაწვრილებული თამაში ჰქონდა სერიოზულად იყო გადაღლილი ვერ მოვა ხერხე ძალების აღდგენა ეხლა ცოტა დრო გვაქვს უფრო მეტი დასვენებისთვის და მოვა ხერხებს უფრო უკეთ ვითამაშოთ დიდი მადლობა პირველ რიგში ბიჭებს თავდადებისთვის ვიცოდით თული თამაში იყო თან ლანჩხუთის გურია კაი დაბალანსებული გუნდია ორი თამაში წაგებული არ ჰქონდა და მადლობა ბიჭებს ასეთი ყველაფერი შეასრულეს და გამარჯვებისთვის ჩვენ გადასვლა გვინდა, დასახული გვაქვს მიზნად და მოსაგებად ჩამოვედით და სამი ქულა ავიღეთ. რაც შეეხება ოზურგეთის მერცხალისა და ბათუმის დინამოს მატჩს, თამაში საკმაოდ დაძაბული გამოდგა. 77 წუთზე სტუმრების მიერ გატანილი ბურთი მატჩის ერთადერთი გოლი აღმოჩნდა და დინამო მანგარიშით 1-0 გაიმარჯვა. თანაბარი თამაში იყო. შეგვეძლო მოგებას და შეგვეძლო წაგებას. და ფორტუნა დღეს ჩვენ მხარეზე არ იყო. და წავაგეთ. გუნდი ძლიერია, დაბალანსებულია, გავლილი აქვს შეკრება. ყველა გოლში ძლიერი ფეხბურთელები ყავს და დამარცხდით, მაგრამ მადლობა მინდა გადაუხადო ოზურგეთის გულშემატკივრებს, რომლებიც ბრავლად იყო დღეს სტადიონზე და შემდეგ თამაშებში ვეცდებით უფრო კარგი თამაში ვითამაშოთ და შედეგი ვაჩვენოთ. მოწინააღმდეგე გუნდი უკან იყო ჩამჯდარი და ცდილობდა რომ სუდაცვიდან ეთამაშა ჩვენ კიდე ყველა მიზეზ გარეს სამი ქულა გჭირდებოდა და წინ ქონდა შედეგი გასაკეთებელი, იმიტომ მოწინააღმდეგესთვის უფრო ადვილი იყო რა ჩაშლა. ჩვენ შესაქმნელად ამ მინდერს ცოტა გაგვიჭირდა, მაგრამ რაც თავარია სამი ქულა ავიღეთ რა და ჩვენი მიზანი ისე უცვლელად რჩება. უმაღლეს ლიგაში გადასვლა და დაბრუნება.